მოგესალმებით მეგობრებო, დღეს არის 4 ივლისი, კლინიკა აიბოში ვიმყოფებით, მოყვანილი გვყავს გურიიდან, კერძოდ სოფელ მაკვანეთიდან ჩამოყვანილი ძაღლი, რომელსაც მუცელში ჰქონდა დიდი რაოდენობით სითხე. ჩვენი პირველივე დღეს გვყავდა კლინიკაში. ტესტები გაუდგინდა ერლიხიოზით კიპის ნაკმენით დაავადება და აქედან გამომდინარე ჰქონდა ეს მუცელში დიდი რაოდენობით სითხის შეგუბება. ერთი გამოღება უკვე გამოვიღეთ, შემდეგ დაინიშნა მკურნალობა და მკურნალობის ფონზე თითქოს გვქონდა გარკვეულწილად უკეთესობა, თუმცა გუშინ მოულოდნელად ისევ დამძიმდა და ისევ მოვიყვანეთ კლინიკაში. ისევ ვიღებთ ახლა სითხეს. მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ გადავარჩინოთ, თუმცა უნდა ითქვას აქვე, რომ საკმაოდ ისეთი მძიმე დაავადებაა, როცა უკვე მიდის ამ დონეზე, მერე უკვე რთულია ხოლმე ძაღლის გადარჩენა და ალბათ გადარჩენის შანსი 10-დან არის ხოლმე 1 სამწუხაროდ, თუმცა ვეცდებით ჩვენ მაქსიმალურად.